ქრისტი 10 კითხვაში თუ გამოიცნობ, აი ეგ რა ხატია, მაშინ რაც აქ ხატია, იმას გაჩუქებ. სახალხო რაღაცა ჩქარია? ვერ გეტყვი ზუსტად. დაიწყე თუ შეიძლება. ეს ნივთი დიდია? არა. ამ ნივთს ხშირად ვიყენებთ? კი. ამ ნივთს პირადად მე ხშირად ვიყენებ? კონკრეტულად მაგას არა. ზოგადად კი. სათამაშოა? არა. ფურცელია? უკაცრავად. მოგზაურობის ბილეთია რამე? მოგზაურობის ბილეთი მომინდომა ეხა კიდე აქ რა. არც სათამაშოა, არც რამე ქაღალდი არ არის. ქრისტი კითხვა დასვა. დაიცო, ვფიქრობ, რა ნუ შეიძლება? ფიქრობ, კითხვა დასვა. ტექნიკაა? არა, 4 კითხვა დაგრჩა. ულიმიტო კითხვები არ შეიძლება? არა. ზოგადად უფრო მამაკაცები იყენებენ ამას? არა, ყველა. ყველა იყენებს, ხო? ყველა და სამი კითხვა გაქვს. ბავშვებს აქვთ ეს ნივთი? იყენებენ ხშირად? გააჩნია რამ ხელა ბავშვი. ჩვილ ბავშვს არ გულისხმობ. ჩვილი არა და ისე იყენებენ კი. ორი კითხვა. პლასმასის არის? არა, ერთი კითხვა. ოქროა? რომელი ბავშვი იყენებს ოქროს, ქრისტინე? ძალიან მომინდო. ანუ რა საჩუქარი გგონია რომ მანდ ოქრო არ არის, ქრისტი და შენ კითხვები დაგიმთავრდა. კითხვები დაგიმთავრდა. შეგიძლია ნახო რა არის. რა არის ესეთი? ლარიანი ბიჭო. ეს როგორ უნდა გამომეცნო? ლარიანი როგორ უნდა გამომეცნო? უადამეს ვერ გამოიცნობ 10 კითხვა. რას ვერ გამოიცნობ, გოგო, მე გამოვიცნობ. დამისვ და გამოვიცნობ 10 კითხვაში ლარიანს.